სამტრედიაში ავტომატური იარაღით შეარაღებული ნიღბიანი ადამიანები მოქალაქეებს სცემენ. კონდახებით ნაცემი სამი მამაკაცის საავადმყოფოში მოხვდა, მათგან ერთ-ერთი 63 წლისაა. უცნობი შეარაღებული პირები სოფელ ჯიხაში სასამთროს პლანტაციებში ღამით შევარდნენ და იქ მომუშავე ადამიანებს მარიხუანა მოთხოვეს. მთავარი კითხვა, როგორ მოძრაობენ დაუსჯელად ავტომატიანი ნიღბიანები ქვეყანაში, რომლის ხელისუფლება წლებია უკვე პოლიციის რეფორმით იწონებს თავს. ეს ფაქტი სამტრედიაში უდესიანის, ვარძელაშვილის, ნამგალაურის და მათი დაჯგუფებების მობილიზებას დაემთხვა. Samuzda samitli, semzar mana gazes mizime da ziane bebis xeuze automatis konda xip miagenes. Shem tkhovat xhrami dar bistos samtre dizrayush. Din jiha ishi mufta. Ori nikhmiani da automatis chey yarag boli mama gazis sazam tros bagepshi qara ulat qop. Emzar mana gazes tavs ghamis 11 saatze da iskha. Tavdam xmeleba mas kitkhis konda tu ara datesili mindorshi marihuana. Uari shemdegi khanshi shesu mama gaz automatis konda xi jer gumpirdi shemdegi tavis areshi chaartes. Am auzit că vor în Irbiani, un sfat, da, arat că se vede, scara planii momentane. Mer, ai planii momentane, eu am să-mi conta planii. Ești pe ori în Hanagi, cu imas, Daniani, știi, noi nu i-am dat, că mi-a automat i-am dat, că da. Au visat în schema. Emzar Managazis, da, ziane pe bietrobas, că ulis cu adilepseți. Tavis pini șergeva, danit მიყენებული ჭრილობა ყელისა და ბარძაღის არეში. Ეს არის 26 წლის ვასილ ვაშაკიძისათვის მიყენებული დაზიანებები. Შემთხვევა სამტრედიაში იმავე ღამით, ასევე საზამთროს ბაღებში, ერთი საათის შემდეგ მოხდა. ვაშაკიძე ჟურნალისტებთან ურთიერთობას ერიდება. მომხდარის შესახებ მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს დაზარალებულის დედა ესაუბრა. Amis pirvele 12 საათის მერე მისულარიან, ორი ნიღბებიანი. Სანამ ჩვენ გავიგებდეთო, უკან ის სადაც იწვენ იმ ქარახუროში, თოფიმ ლულა გაუკოხებიათ და ესროლეთ. Გასკდა იქ ის დახრული საცარის და შეგვეშინდაო. Წამოვდეკით ლოგინიდან და გასწორდით ახლა ჩაისვით ანზეო. ჩამოგვიყვანეს ისაც ცემესო, უაზროთ იყო. Მესამე დაზარალებული 30 წლის ადგილობრივი მცხოვრები ლევან ცხვარაძეა. Ახლობლები პირასაუბრებში ყვებიან, რომ ცხვარაძეს ნიღბიანები შუაღამისას დაესხნენ თავს და ფიზიკურად გაუსწორნენ. Არა, ნორმალური, მაგრამ მესამე დაზარალებულის ოჯახში ჟურნალისტებთან ურთიერთობაზე უარს ამბობს. Სამივე დაზარალებული იმავე ღამით ქუთაისის კლინიკურ საავადმყოფოში მოხვდა. Თუმცა ერთადერთი, ვინც ეთიმებს დაზიანებების რეალური მიზეზი უთხრა, ხანში შესული მამაკაცი იყო. ვაშაკიძემ და ცხვარაძემ ზეწოლის შემდეგ მომხდარის შესახებ ინფორმაციის გამჟღავნებისგან თავი შეიკავეს. აი ესე რომ შემოვიდა თქვა, რომ გადამიბრუნდაო ცხენი დაკეთდაო და გადავდო. თვითონ პაციენტი. Kutaisis klinikur saavadmqoposhi misul jurnalistebs Vashakidzis mkurnalma etima gvitkhra rom patsienti urmidan gadmovarda da tavis tvinis sherqeva miigo. Tumtsa etimi ratumats ar daintereseboula Basri sardinsgan miqenebuli dazianebit qelisa da barzaqis adiglas romezets tavat Vashakidzis deda saubrobs.